აქ სულ რაღაც ხდება პატარა ქალაქში. ხან დღისით, ხან ღამით, ხან მზეში და ხან ქარში. მალე, მალე ხომ იცი რომ მიდის და აღარ იცის დრო. ახალ თვალებს სინანულს გრძნობ, მერე გვიან ვხვდები რომ ის იყო, ვინც გიყვარს, ის იყო, ვინც გახსოვს, ის იყო. რა მართლა არ ვიცი, გულმა მიგრძნო თუ რატო შევედი შუაღამის 3 საათზე ამ საიტზე, აი ბეწვზე მიუსწარი ფასდაკლებას და გამოვწერე აპარატურა. არა, მაგ ფასად მართლა პირველად გავიგე, საოცრებაა უბრალოდ. შენ არ გჯერა, მაგრამ აფირმაციის და მანიფესტაციის ბრალია ეს ყველაფერი, მარია. აუ, ეგ რა არის? გამარჯობა. მშვიდობის. გამარჯობა, როგორ ხარ? აფირმაციებს მოვკარი ყური და სხვათა შორის ყოველ დილას თავდაჯერებულობის აფირმაციებს ვაკეთებ. რომელს ვაკეთებ? საღამოს ჩაგიგდებ. მშვიდი და თავდაჯერებული ვარ მაგის მერე. ხო, მშვიდი რო ხარ, ეგ შეგატყეთ სამსახურში აგიყვანეთ ხო რო გითხარით მაშინ. ხო, შენ არ გჯერა და აფირმაციის ბრალია ყველაფერი. მთავარი არის განწყობა. აფირმაცია. Yes. იცინებთ თქვენ და გეუნებთ რომ განწყობა არის ყველაზე მთავარი. გეთანხმები რა გინდა? მარიამ, წყალი ჩამოუშვა ვიღაცამ. წადით რა გეხვეწები, აპარატურას შეხვეწები. ზევიდან არის ჩამოსული წყალი? აპარატურა. აი მე ორი დღის გაკეთებული რემონტი, ვინ დამთარსა, ჰა? ვინ დამთარსა? გესმის? აპარატურა შეფუთულია, ჯერ არაფერი არ ჭირს და იცი რა რუსა, მე მგონი მარტო აქ არის გაფუჭებული კედელი, ხო? დადებითად შევხედოთ, რომ ერთი კედელი გვაქვს გასაკეთებელი, ხო? ვაიმე, რას ვუზამ ამის გამკეთებელს? რას ვუზამ ამის გამკეთებელს? დამშვიდდი. მე ავალ და დაველაპარაკე, წამიმყევი, კარგი? ადით, ნაკა, დროზეა, ადით გეხვეწები, შეხედეთ რა ხდება. აიმე, ეს რა დაგვემართა. მე რას ვუზამ? კობა! კობა! ბიჭო, რა შვები? ერთი საათია გეძახი. რა? არაფერი დილიდან ამას ვეძებ. გჭირდება? არა, ისე. მიდი ყავა დაასხი რა. რა გჭირს ბიჭო, რას ვერ მოწყდი? ბიჭო, ჭადრაკის ტუტორიალს ვუყურებ რა. და ვერ გავიგე ეს პაიკი ორი უჯრით თამაშობს თუ ერთი თუ რა ხდება ვაფშე? ბიჭო, პაიკი თავიდან ორ სვლას გადის და მერე ერთით თამაშობ რა. შენ იცი ხო? კი, შენ არა? ვინ მასწავლიდა? ჰა, პრინციპში, რაც საჭირო არ იყო, იმას ხო კარგად თამაშობდი. შემეშვი რა. კაი, გეხმარებ ბიჭო. ისე ამ დილაუთენია ჭადრაკი რამ გაგახსენა, ე? ბიჭო, ელენე არის ძალიან დაინტერესებული რა. მარიამ მას სულ ტელეფონში ავა და თურმე აღმოჩნდა რომ ჭადრაკს თამაშობს. აი მესმის ძმაო. რა გესმის? მთელი ნათლიის ნიჭი ბავშვში გადავიდა. ნუ მესმის ეხა რომ შენი და მარიამის შვილია, მაგრამ მეც იცი როგორ მიყვარდა ჭადრაკი? თან დავდიოდი. მართლა? აბა? ნუ ეხა სანამ მე და შენ დაუძმაკაცდებოდით რა. თან წარმოიდგინე სკოლის ტურნირებზე გამოვდიოდი ბიჭო. ხო და ეთამაშე ეხა ელენეს. კაი, რომ მოუგო გული დაწყდება. შენ ერთ გულჩვილი კი არ არის. მაშინ მოიყვანე დღეს და ვეთამაშები. დაურეკავ. კაი ბიჭო, რომელი საათია ეძინება? კაი რა. შენ ამდილა ადრეა. ბარით დაწყება ნამეტანი ხო არ არის, ა? რა ქნა, ყველაზე კაი ბროკოლის სუპს აქ აკეთებენ. შენ სუპის საჭმელად შემოხვედი, ა? აბა. რა ქენი შენ? ბიჭო, აი გიშოვე და მოგიტანე კიდეც რა. კარგი რა. მართლა? ძმა ხარ? ოღონდ ჩემი არ არის, ხო იცი, ლალის გამო ვარ. ვისიც არ უნდა იყოს, ხო იცი, მალე დავაბრუნებ. მთავარია ეს იოგის ცენტრი მოვხოდო რა. რა მაინტერესებს, ამდენი რამის სწავლა როგორ მოახერხე იქ? სად მოასწარე? რა არის იცი, აქ ძალიან ჩქარა გარბის დრო. ო, აქ მართლა მაგრამ. ფიქრის დრო საერთოდ არ რჩება. კიდე წარმოიდგინე. აი მეგონა რომ სამოთხეში ვცხოვრობდი რა. როცა დილას იწყებ მედიტაციით, მერე ცურვა, ზღვა, სიმშვიდე. ორ კვირიან მდუმარებაში რო ვიყავი, იცი? რაში იყავი? მდუმარებაში. იქ ერთი ადგილია, ბერებთან ერთად მიდიხარ. ორი კვირა ზიხარ ჩუმად. აი ბიჭო, არ მჯერა შენ ჩუმად ზიხარ? ბიჭო, თავიდან მეც მერთულა, მაგრამ მერე თითქოს ახლიდან დავიბადე, იმდენ რამეზე ვიფიქრე, რომ თავიდან ვიპოვე ჩემი თავი. კარგია, კარგია, ანდრო, მაგრად მიხარია შენს გამო. ხო და მინდა რომ აი მაგით დავეხმარო სხვებსაც რა, აქ რა. გამოვა, ნელ-ნელა ყველაფერი აეწყობა რა. რა გინდა? არა, მე ეგ არ მინდა, მოდი მე ტრადიციულად ლუდით დავიწყებ, ხო? უკაცრავად? ძალიან გთხოვ, თავიდანვე ჩხუბი არ დავიწყოთ რა. ჯერ ვნახოთ ვინ არიან, კარგი? მე როგორ არ ვეჩხუბო, შეხედე რა გვიქნა ეს. ხო, მაგრამ ისინიც ხო ცოდოები არიან, არა? ცოდო არის რუსა, რამდენი ფულია გადაყრილი ამ რემონტში? გისმენთ? ქალბატონო, ასეთი ყურადღებით თუ ხართ, არ მეკვირს წყალი რო ჩამოგვიშვით. ვინ ბრძანდებით? იცით, ჩვენ თქვენს ქვემოთ გვაქვს სალონი, რომელიც სრულიად ახალი გარემონტებულია და დღეს თქვენგან წყალი ჩამოვიდა. თქვენც და ჩვენც უბრალოდ გადარჩენილები ვართ, რომ აპარატურა არ დასველდა. რა წყალი? გადაკეტილი მაქვს ღამე და აი ეხლა გავიღვიძე. ხო, მაგრამ ფაქტია ჩამოვიდა წყალი, მთელი კედელი ჩამპალია. თუ გნებავთ, შემობრძანდით და ნახეთ. ფაქტია, ჩემგან არ ჩამოსულა წყალი. ზუსტად თქვენს ქვემოთ ვართ და აბა ვისგან უნდა ჩამოსულიყო? რა ვიცი, ეს მილები ისეა გაყვანილი, შესაძლებელია გვერდითა მეზობლისგანაც იყოს. კი, მაგრამ გვერდითა მეზობლისგან როგორ? არ ვიცი, ვერ გეტყვით, ფაქტია რომ ჩემგან არ ჩამოსულა. კარგი, უკაცრავად დიდ ბოდიშს გიხდით მაპატიეთ შეწუხებისთვის. ბოდიში. ზუსტად იცი რა სწორი სვლა გააკეთე მა? მამა, ყურადღებას მიფანტავ. შეეშვი რა, შენ თვითონ თამაში არ იცი და აბნევ. ვამხნევ პირიქით. მიდი მამიკო. შიში და შამათი. რანაირად? რა მოხდა? მომიგო ბიჭო. მართლა? ხო. ხო, ჩაღმა. ბოლოს ვე ეგრე არ უნდა გექნა, შენ მომაგებინე. შენ კიდე იძახდი წააგებს და ეწყინებაო. ვინ დარჩა ეხლა ნაწყენი? ნაწყენი კი არა, აი ისე ვამაყობ შენით. ხედავ მა. მართლა? ნათლიის მთელი ნიჭი შენზე გადმოვიდა. ამას კი არ ჯერა, მაგრამ. მა კურიერმა მოიტანა ბურგერი. თუ მოგშივდა წაიჭამე. კაი და თქვენ არ გინდათ? მიდი და მოვალ ჩვენც. კაცური საუბარი. აქვს ხო ნიჭი? ნიჭი კი არა. ამან თუ თავისით ისწავლა, არ ვიცი რა. შენს მამას ვიცა ვარ პირველად ვნახე, რომ აი რამეზე იყოს ესეთი კონცენტრირებული რა. გობა. მასწავლებელი ხო არ აუყვანოთ? მე მოვაგვარებ, ა? რას ფიქრობ? კი რა. ელენესაც მაგრა გაუხარდება და მარიამსაც. ის აღარ ინერვიულებს. კაი, მაშინ მე მოვაგვარებ მაგას რა. კაი? ჯიგარი ხარ. წამო ჩვენ ვჭამოთ. მიდი და მოვალ. აი მე ძალიან უხერხული იყო. და მაგის გამო კიდევ უფრო უარესად ვარ ახლა აჭრილი. ხო, მაგრამ ესეც არაფერ შუაში რო არ იყოს მერე. აი ნუ გამაგიჟე, აბა მე ჩამოვუშვი წყალი. კი, რა ხდება? გამარჯობა, უკაცრავად რო.